მოგესალმებით ეთერში ახალი 12-ზე თორნიკე გვერენჩკლაძესთან ერთად. ნაციონალური მოძრაობის პრესსამსახურის ინფორმაციით პროკურატურიდან ვანო მერაბიშვილს შეტყობინება ამდრომდე არ მიუღია. თუმცა მთავარი პროკურორის განცხადებით ძალოვანი უწყების ყოფილ ხელმძღვანელს კითხვებზე პასუხის გაცემა მოუწევს. მასალები ძიებისთვის შინაგან საქმე და სამინისტრომ მთავარ პროკურატურას უკვე გადაუგზავნა. საქმე უფლებამოსილების გადამეტებას ეხება და ის 2006-2008 წლების პერიოდს მოიცავს. Правли ამდრომდე არ აქვს საყენებული დათა ახალაიას. ინფორმაცია სამის შესახებ საინფორმაციო სააგენტო ინტერპრეს ნიუსი აღწელებს. ადვოკატის განცხადებით ახალაიას ჯერჯერობით არაფერი არ ბრალდება. ამასთან ადვოკატი ამბობს, რომ შინაგან საქმე და სამინისტროს განცხადებაზე ვანო მერაბიშვილის კანონსაწინააღმდეგო ქმედებასთან დაკავშირებით, სადაც დათა ახალაიას სახელი ფიგურირებს, ჯერჯერობით კომენტარს ვერ გააკეთებს. Правли ამ საკითხზე ვანო მერაბიშვილს არ აქვს საყენებული, თუ კი მის მიმართ ოფიციალურად იქნება ბრალდება, შესაბამისად აუცილებლობის შემთხვევაში ჩვენს გავაკეთებთ კომენტარს. აღნიშნა ირაკლი საქარი შვილმა. ვანო მერაბიშვილის მხრიდან უფლებამოსილების გადამეტებაზე განცხადება შინაგან საქმეთა სამინისტროში გაკეთდა. საქმე ეხება 2006 წლის 13 მარტის ბრძანებას, რომლის მიხედვითაც მერაბიშვილმა სამსახურის დროებით კუდის მაშინდელი უფროსი დათა ახალაია და გენერალური ინსპექციის ხელმძღვანელი ვასილ სანოძე ჩამოაშორა. თუმცა როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, მაღალჩინოსნები სამსახურს თვალთმაქსურად და მოჩვენებითაც ჩამოაშორეს. რეალურად კი მათ ხელი ყველა მათთვის საჭირო ინფორმაციაზე და დოკუმენტაციაზე მიუწვდებოდათ. საქართველოში ევროპის უმაღლესი კომისრის კეთრინ ეშტონის ვიზიტი იგეგმება. ჩამოსვლის კონკრეტული თარიღი ჯერჯერობით უცნობია, თუმცა რადიო თავისუფლების ინფორმაციით ეშტონი საქართველოს ეწევა ცენტრალურ აზიაში დიპლომატიური ტურის დაწყებამდე, რომელიც 26-30 ნოემბერს შედგება. საქართველოში ეშტონი პრემიერ-მინისტრ ბიძინა ივანიშვილსა და ქვეყნის პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს შეხვდება. სტეფანწმინდის მცხოვრებლების სახელით იუსტიციის სამინისტროში საჩივარი შევიდა. სამინისტროში საჩივარი შევიდა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ. ადგილობრივებმა რაიონულ სერვის ცენტრს განცხადებით მიმართეს. ისინი ყველა იმ პირის ამოწერას მოითხოვენ, რომელთა ჩაწერაც წლების განმავლობაში საარჩევნო ბიზნესისთვის ხდებოდა. ვინც ვიყავით ორი გვარი, ის დარჩეს. ის ხოვრობდა და დღესაც იქნება ის ორი გვარი და სხვა გვარი არც გვინდა ჩვენ. ეს არის არჩევნების პერიოდში მოხდა ეს და ჩვენ მაგას განშიფრავდა. 2001 წლიდან 2006 წლის პერიოდში დაახლოებით ჩაწერილი ხალხია ჩვენ სოფელში, სოფელ კარკუჩაში, ხელი სოფელ წინააღმდეგია ამის, იმიტომ რომ ზედათი რომ ჩემი ნებართვის გარეშეა ჩაწერილი, ნებისმიერი მოსახლის ნებართვის გარეშეა ჩაწერილი, მე მეორე არავის არ აქვს იმის სურვილი რომ ვიღაცას გაატარე რეგისტრაცია, გაიოს და მის სახლში იყოს რეგისტრირებული. აჭარის სტრატეგიული ინოვაციური განვითარება 2030 წლამდე. ქართული ოცნების საინიციატივო ჯგუფმა რეგიონის სამინისტროებს აჭარის სტრატეგიული განვითარების გეგმა გააცნო. პროგრამა სამი გრაფიკისგან შედგება, მათ შორისაა ოპტიმისტური და პესიმისტური გათვლები. პროექტის ავტორების განცხადებით, თუ რეგიონი მათ მიერ შემუშავებული სტრატეგიით მომდევნო 18 წლის განმავლობაში ხელმძღვანელებს, 2030 წლისთვის ერთულ მოსახლეზე წლიური შემოსავალი 17000-დან 30000 დოლარამდე იქნება. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრო შეთავაზებული გეგმის განხილვას აპირებს. დათვლილია, ესე იგი დაყოფილია მთლიან შიდა პროდუქტის სტრუქტურა და თითოეული, თქვა, სოფლის მეურნეობა, თქვა, შალშემავალი შიგნით რაც არის, ტურიზმი იქნება თუ ტრანსპორტი თუ მშენებლობა, ცალკე სცენარები თამაშდება და ესე იგი გაკეთებულია ოპტიმალური გათვლები, რომ აი ეს პარამეტრები, ესე იგი სპეციალურ რუდებით ესე იგი მიღწევად იყოს. აჭარის რეგიონის ინოვაციური განვითარების სტრატეგია, როგორც სემინარზე აღინიშნა, არის 2030 წლამდე გათვლილი. ის არის წარმოდგენილი დარგობრივად, ეხება დემოგრაფიასაც, ასევე საკმაოდ საინტერესო იქნება ჩვენთვის იგივე ეკონომიკის კუთხით განვითარება, იმიტომ რომ გვთავაზობენ ტექნოპარკების, ასევე კლასტერული ტიპის ეკონომიკას. აქვთ გარკვეული პროგნოზები და ფიქრობ ამ შეხვედრის შემდეგ თითოეულ სამინისტროსთან გაგრძელდება თანამშრომლობა.
ფოთის ცენტრში სასტუმრო რედისონი აღარ აშენდება ამის შესახებ ცნობილი მას შემდეგ გახდა რაც ყოფილი სასტუმრო კოლხეთის შენობა რომლის ნაცვლადაც რედისონი უნდა აშენებულიყო მეპატრონემ სერგო აბაშიძემ სახელმწიფოს მიმართ აგროვილი ფინანსური დავალიანების გამო უცხოურ კომპანიაზე გაყიდა როგორც ფოთის არქიტექტურისა და მშენებლობის სამსახურის უფროსის მოვალეობის შემსრულებელი ნუკრი ტუღუში ამბობს ყოფილი სასტუმრო კოლხეთის შენობის ახალი მეპატრონე ებრაული კომპანია მის ინფორმაციით ებრაული კომპანია ქალაქის თვითმმართველობას პროექტს უახლოეს მომავალში წარუდგენს სერგო აბაშიძემ კულტურის სამინისტროს და ძეგლთა დაცვიდან აიღო ცნობა, რომ ეს ობიექტი არ ექვემდებარება რეკონსტრუქციას და აღდგენას. ამოირიცხა ეს ობიექტი იყო ძეგლი, კულტურის ძეგლი იყო ადგილობრივი მნიშვნელობის, რა თქმა უნდა. ამოირიცხა სიიდან, ამის შემდეგ დემონტაჟის ნებართვა გაიცა ქალაქის მიერ. და დემონტაჟი დაწყებული არ იყო ისე სამწუხაროდ მას მოუწია სხვა მეპატრონეზე ამის გადაფორმება სიგარების ზღვარს მიღმა მყოფი კიდევ ერთი ოჯახი ოზურგეთში მცხოვრები სოციალურად დაუცველი ვარსენიკი ლოკოიანი დახმარებას ითხოვს იგი ავარიულ სახლში 4 წლის შვილთან ერთად ცხოვრობს ლოკოიანი ამბობს რომ სახლში ღამის გათება საშიში არადგან კედლები ინგრევა სოციალურად დაუცველმა დახმარების თხოვნით ოზურგეთის რაიონის გამგეობას არაერთხელ მიმართა თუმცა ლოკოიანისთვის ჯერ არაფერი შეცვლილა გამგეობაში უსახსრობას იმისაზებენ ლიზი მოიჩენ ჩემთან მეგო ჩემი თხოვნა ეს არის რომ ახალი ზამთარი მოდის ახლა ფეჩის ადგილი არ მაქვს ამ ავანტყო ბაღანასთან მე სანამდე უნდა ვიყო ახანე დღეია თუ ღამეა თუ როდის ჩავარდები ღმერთმა იცის ეგი მე ჩემი თხოვნა აგია რომ საცხე დამაბინავონ აი ზამთარი 87 წლის მარტოხელა მოხუც რომელსაც 25 დღის წინ ჩამოენგრა სახლი ახლა მეზობლები უვლიან ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ მაკვანეთში მცხოვრები ეთერ ნაკაიძის მეზობლები შიშობენ რომ შესაძლოა მარტოხელა მოხუც 30 ლარიანი შემწეობას შეუწყვიტონ მათი თქმით ისინი 2 წელია ადგილობრივ ხელისუფლებას მინიმალური თანხის გამოყოფას თხოვენ რომლითაც შესაძლებელი გახდებოდა ამორტიზირებული სახლის შეკეთება თუმცა მას ამ დრომდე ეთერ ნაკაიძეს არავინ დახმარებია ოზურგეთის გამგეობაში კი კომენტარს არ აკეთებენ 87 ის 10 და 30 25 დღის წინ, როგორც ხედავთ თქვენ, ეს სახლი ჩამოინგრა. აქ მაცხოვრებელი ეთერი ნაკაიძე გადავიყვანეთ ჩვენთან, იმიტომ რომ გაუსაძლისი მდგომარეობა იყო ამ სახლში. განცხადება ორი ჯერ შევიტანეთ გამგეობაში, ერთი 2011-ში, მეორე 2012-ში, მეორე 2012-ში რომ განცხადება შევიტანეთ, 6 ფოტოსურათიც ჰქონდა ზედ დართული, მაგრამ ჯერჯერობით კიდე ველოდები და არავინ ჩვენთან არ მოსულა. 97 წლისა მას არავინ არ ყავს. патроно ჩვენ მეზობლები ამიტომ ვთხოვობთ რომ ცოტა დაეხმარონ ხო და დავით შეუკეთონ ცოტა სახლს კაიროს მოსახლეობის ფონდის 16 დღიანი კამპანია გენდერული ძალადობის წინააღმდეგ ღონისძიება 25 ნოემბერს დაიწყება და 10 დეკემბრამდე გასტანს კამპანია ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღეს დაიწყება და ადამიანის უფლებათა დაცვის საერთაშორისო დღეს დასრულდება ამ ხნის განმავლობაში დაგეგმილია რამდენიმე ღონისძიება გენდერული ძალადობის წინააღმდეგ 16 დღიანი კამპანია მიზნად ისახავს ქალთა მიმართ ძალადობის საკითხებზე საზოგადოებრივი ცნობიერების ამაღლებას და ქალთა უფლებების ირგვლივ სამოქალაქო კონსოლიდაციის გაძლიერებას სტატისტიკურად გენდერული ძალადობის შედეგად სოფლიოში ყოველწლიურად უფრო მეტი ხალი იღუპება ვიდრე კიბოს, მალარიისა და ავტოსაგზაოს შემთხვევების შედეგად ერთად აღებული. მუნიციპალური ავტობუსის მძღოლები ისევ გაიფიცნენ ამჯერად რუსთავში 50-მდე მძღოლი ხელფასის მომატებას დაზღვევას და სამუშაო პირობების გაუმჯობესებას ითხოვს მათ პრობლემებს უკვე ტრადიციულად ჩემი კოლეგა გიორგი ფუტგარაძე აშუქებს და დეტალურ ინფორმაციას მისგან მივიღებთ გიორგი მოგესალმებით რა მოთხოვნები აქვთ კონკრეტულად მძღოლებს დიახტორიკე ამ ეტაპზე გაფიცულია რუსთავის მუნიციპალური ავტობუსების 50-მდე მძღოლი. ისინი ამბობენ, რომ საჭიროა სამუშაო პირობების გაუმჯობესება, მათ აქვთ 9 პუნქტიანი მოთხოვნა და ამ მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში ისინი არაპირებენ მუნიციპალური ტრანსპორტის მუშაობის განახლებას. დილას გამოდივართ 6:00-დან 9:00-მდე. დაფასებელი არავინ არ არის ჩვენ შრომის დირექტორი 2 წელი ყოს. თუ კი რამეს ეთქვი, გატრიალდება წავა, ხმას არ ამოიღებს, გამკეთებელი არაფერს არ არის.
ერთ სიტყვით მთელი კოლექტივი ვითხო დირექტორის გაშვებას. დირექტორთან ერთად კიდე ტრანსპორტის გაყოფილებაში ვის გიმუშავოს უღალოდ წავიდა. არ გავალთ. კარები იქნება ჩაკეტილი. სანამ არ შეგვისრულდება ჩვენი მოთხოვნა. ხრუსტავის მუნიციპალური ტრანსპორტის ხელმძღვანელობა აცხადებს, რომ ზღოლებთან მონაპარაკებები ამ საკითხზე დაწყებული იყო და მათთვის გაუგებარია, რატომ დაიწყო გაფიცვა. ერთ-ერთი საკითხი, რაც შეუთანხმებელი რჩებოდა ამ დრომდე, იყო ხელფასები. ფუფილად საქმისურში იყვნენ ესენი, ორშაბათს აღამოს 6 საათზე მოხდებოდა ხელმძღვანელობასთან ხელფასების თემის განხილვა. რომ ვინაიდან მიმდინარეობს ახლა ეს პერიოდი ბიუჯეტის განხილვა და ბიუჯეტში საწარმოს მიერ წარმოდგენილი დოკუმენტი ამ ფორმით იქნებოდა გათვალისწინებული. ზღოლები აცხადებენ, რომ მოთხოვნების შეუსრულებლობის შემთხვევაში არ დაუბრუნდებიან სამუშაო ადგილებს. ადგილზე იმყოფება რუსთავის მერის მოადგილე, რომელიც აცხადებს, რომ დღესვე დაიწყება ზღოლებთან მონაპარაკებები, რათა მუნიციპალური ტრანსპორტის მუშაობა რუსთავში აღდგეს. მადლობა გიორგიას. გიორგი ფუტკარაძე იყო. სტრასბურგში ევროპის ყველაზე დიდ საშობაო ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმრის სტატუსით მიიწვიეს. საახალწლო ღონისძიებას საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრი გურამ ოდიშარია, მინისტრის პირველი მოადგილე ალექსანდრე მარგიშვილი და სხვა ოფიციალური პირები ესწრებიან. საშობაო ბაზრობაზე წარმოადგენს პანტონიმის და თითების თეატრი გამართავს, მოეწყობა ქართველ ფოტოგრაფთა გამოფენა. გამართება ქართული კინოფილმების ჩვენებაც. სტრასბურგის მერმა როლან რეისმა და საქართველოს კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრმა გურამ ოდიშარიამ სტრასბურგის ბაზრობა გახსნეს და შოუს ფონზე საშობაო ნაზვის ღიანთეს. La Géorgie a accepté d'être საქართველოს წელს სტრასბურგის ბაზრობის საპატიო სტუმარია და ამასთანავე თანამასპინძელი. ჩვენი საშობაო ბაზრობა ერთი თვე გრძელდება და 2 მილიონზე მეტი სტუმარი გვეყოლება. ბაზრობაზე მოწვეული ქვეყნები წარმოადგენენ თავიანთ ეროვნულ კულტურას, ეროვნულ ტრადიციებსა და პროდუქციას. ფიქრობ, საქართველოს მიერ წარმოდგენილი პროგრამა არა მარტო სტრასბურგელებს, არამედ საშობაო ბაზრობაზე ჩამოსულ სტუმრებსაც ძალიან მოეწონებათ და გაახარებთ. სტრასბურგს აქვს 450 წლიანი ისტორია ამ ბაზრობის და დაახლოებით 30 წელია ცოტა მეტი, როდესაც დაიწყო მოწვევა მასპინძელი, ანუ საპატიო სტუმარი, რომელიც თანამასპინძელი ხდებოდა ქვეყნის. და ძალიან მიხარია და ალბათ ყველა ქართველს უხარია, რომ ჩვენ იაპონელებსაც მოუგეთ ამ კონკურსში და ჩვენ აგვირჩი. ილია სახელმწიფო უნივერსიტეტში დრამატურგთა და თეატრის კრიტიკოსთა პირველი საერთაშორისო ფორუმი გაიხსნა. ფორუმი თანამედროვე ქართული თეატრის კვლევის ინიციატივით იმართება და მასში ახალგაზრდა დრამატურგები ლიტვიდან, უკრაინიდან, სომხეთიდან, აზერბაიჯანიდან და რუსეთიდან მონაწილეობენ. ფორუმზე ქართულ ინგლისურენოვანი კრებულის პოსტსაბჭოთა დრამატურგია აქცენტები ცენზურის გარეშე დარჩენილ სივრცეში პრეზენტაციაც გამართება. საერთაშორისო ფორუმი ილიას უნივერსიტეტში 4 დღე გაგრძელდება. ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც პოსტსაბჭოთა ქვეყნებიდან საქართველოში ხვდებიან ერთმანეთს დრამატურგები და თეატრსოდნები და საუბრობენ იმ პრობლემებზე, რაც წარმოშობილია საბჭოთა კავშირის დაშლიდან დღემდე. ფორუმზე წარმოდგენილი არიან მხოლოდ ახალგაზრდა დრამატურგები, რადგანაც ისინი ქმნიან კლიმატს თავიანთ ქვეყნებში. პოსტსაბჭოთა კლუბები მნიშვნელოვანია და ეს კონფერენციაც ამ კლუბების რიგში რეგულარულად ჩავაყენოთ. ამას აქვს კინო სამეცნიერო მნიშვნელობა, მეორე მხრივ ამას აქვს ესეთი ამოსტობის მნიშვნელობა, თუმცა რაღაცაა შესაძლებელია თეატრის მიხედვით დაადგინო როგორი ქვეყნა არის ეს ესეთი დემოკრატიული, ნახევარდემოკრატიული ტოტალიტარული. ფილმის სიყვარული აქცენტის გადამღები ჯგუფი თბილისის რუსეთის კინო საერთაშორისო დღეების ფარგლებში ეწვია, როგორც რეჟისორმა ჟურნალისტებთან საუბრისას განაცხადა რუსმა მაყურებელმა. ფილმი სიყვარული აქცენტით დადებითად შეაფასა და მისი ნახვის შემდეგ რუსეთის არაერთმა მოქალაქემ საქართველოში შვებულების გატარება გადაწყვიტა. თბილისში ფილმის რუსი მსახიობებიც ჩამოვიდნენ, რომლებმაც გადაღებების პერიოდი სიამონებით გაიხსენეს. ცუბო კომედიაში, რომელშიც სიტყვას არ არის ნათქვამი პოლიტიკის შესახებ, სხვადასხვა ადამიანი ის რამდენიმე რომანტიკული თავგადასავალია მოთხრობილი. ფილმში ქართველი და რუსი ახალგაზრდების ბედი იკვეთება და მტკიცდება, რომ სიყვარულმა საზღვრები და ეროვნება არ იცის. ჩემთვის პირადად არის ეს ფილმი გერებული იმით, რომ მე ჩემთვის ძალიან პირადად ფილმია, მე მოუყევი იმას, თუ როგორ მიყვარს ჩემი სამშობლო, თუ
როგორ მოყავს ხალხი აქ ვინც ცხოვრობს და მე შევეცადე რომ სტუმრები რომელიც იქიდან ჩამოდიან და გამეზიარებინა მათთვის მიზედი სიყვარული რომელიც მაქვს ჩემი ქვეყნის მიმართა დანარჩენი მე მგონი ეს ფილმში და დაინახავს ამას ქართველი მაყურებელი და თუ ხამის დახაყვა მოუნდა მაშინ მოგზაინს კინოთეატრში და ნახოს კულტურული ურთიერთობა ჩვენ ავდოთარ შეგვიწყვეტია და ეს ფილმი ამის ნათელი დასტურია იმისა რომ კოპროდუქცია შეიქმნა ესეთი და საკმაოდ წარმატებული იყო იყავი მიჩასული დიდ რუსეთში და ვიცი რა შედეგები მოყვა ამ ფილმს ძალიან დიდი დასწრება ჰქონდა კარგად მიიღეს თბილად მიიღეს ემოციურად მიიღეს და ყველას გაუჩნდა სურვილი რომ ჩვენთან კვლავ ჩამოვიდნენ ყველაზე პოზიტიურად გამოდის ამ ფილმიდან და ყველა იძახის იმას რომ დიდი ხანია რაღაც აი ამ დაძაბულ და რთულ პერიოდში ესეთ ფილმები აუცილებელია როცა არის აი რაღაც განტვირთვა ძალიან ლამაზად გადაღებულია პროფესიონალურად და საერთოდ საქართველოს ძალიან ლამაზია ყველა კუთხეშია თითქმის საქართველოსში ეს ფილმი გადაღებული დისკოს ელემენტებით გაჯერებული შვედური ფანკ ჯაზი ივენთ ჰოლში თბილისის რიგით მე-15 ჯაზ ფესტივალის პარლებში კონცერტი ნილს ლანგრენმა და ფანკ იუნიტმა გამართეს. ეს იყო შეფესტივალის შედარებით თავისუფალი და მსუბუქი პროგრამა. ეს კი ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში კონცერტს უკანასკნელი 50 წლის ჯაზ მუსიკის საუკეთესო შემსრულებელი 18 გრემის მფლობელი ჩიკ კორეა დახურავს, რომლის შემდეგაც ივენთ ჰოლში კონცერტს გამართავს ქართველი პიანისტი ბექა გოჩიაშვილი. ნილს ლანგრენი წლების განმავლობაში იყო ჯგუფი აბას მუსიკალური დირექტორი, კვინსი ჯონსთან უკრავდა, პეტ მეტენთან, რენდი ბრეკერთან, რამოდენიმე პროექტი აქვს, აქ ჯაზური პროექტიც აქვს, აქ კლასიკური სიმფონიური ორკესტრთანაც უკრავს, მაგრამ აქ ჩამოიტანა ფანკური პროექტი, ეს უფრო დისკო ფანკის სტილშია, რომელიც არის ძალიან ესეთ ჰეპი მუსიკს ეძახიან, ბედიერ მუსიკას და უფრო ყველასთვის მისაღებია და ამ ფესტივალზე ზუსტად ესეთი დესერტი გვინდოდა. დღეს მესამე კონცერტია და ყველა კონცერტს ვესწრები დიდი სიამოვნებით და მithumedes აი ამ ფესტივალზე, როდესაც აი ესეთი ბუმბერაზი ვარსკვლავები არის ყოველდღე. ეს ფესტივალი ამით განსხვავდება სხვა დანარჩენისგან. ამ დროისთვის სულ ეს იყო უახლესი ინფორმაციით ზუსტად 3 საათზე დავრუნდებით და არჩევთ ჩვენს არსებს.